Adamianii uplebebis datsis convinciis da tolerantobis miuhedavat, sakartveloshi jer kidev devnian ganskhovebuli orientatsiis mkhone adamianebs. Amis natheli magalitia dedashvili Luz da Gr. Qualaperi 2020 tsels daitsqo, mashin rotsa gatskhada rom Gr ganskhovebuli seksualuri orientatsiis iqo. Traditsiul kartul ojakhshi gazrdilbis mamam arapatia da pirveli fizikuri dapirispireba soret mamashvos choris mokhta. Mere როგორც ხდება ჩაერია ნათესაობა და ვიჩს ამ დღიდან მოყოლებული ცხოვრება ჯოჯოხეთად ექცა. Თუმცა არა მხოლოდ მას. Დედასაც, რომელშიც დედაშულურმა გრძნობამ ძლია ფრაზას, რა სიტყვის ხალხი და თავად მამასაც, რომელსაც შვილის სახელის გაგონებაც აღარ უნდოდა და ახლობლებისგან ბულინგის მსხვერპლი გახდა. Კაცმა ვერ გაუძლო ამდენ დაცინას, ფსიქოლოგიურ ზეწოლას და 2020 წლის 19 მარტს გულის შეტევით გარდაიცვალა. Ამის გასვენებაში გრს ბებია და ბაბუა დაუპირისპირდნენ. შეურაცხყოფა მიაყენეს როგორც შვილის შვილს, ისე რძალს. Ამ დღის მერე ოჯახში მუდმივად დაძაბულობა იყო. 11 სექტემბერს კი ბიჭის დაბადების დღეს საქმეში ბიძებიც ჩაერთნენ და უკვე ფიზიკურ დაპირისპირებაზე გადავიდნენ. Საკუთარ დაბადების დღეზე სასიკვდილოდ ცემეს ბიჭი და რძალს, როგორც ოჯახის შემარცხვენელის აღმზრდელს მოთხოვეს დაეტოვებინათ ქვეყანა. Ora de tavisi tavistus da ebralebina rats mohteboda. Rogorc l z qveba, dedashulma satskhorebeli gamoitsvala, magram natisaveba maints miagnes da 2021 tslis 12 avgustos ukve Batumshi daesknen tavs. Kali gaaptkhles rom male shulze shavep chaitsnda, tu saertad ar gadaikargebodnen kveqnida. Mere iqo 11 noemberi, lz-s dabadebis dghe, sadats bijashulma zalits sema da zmis shvilits. Mamis gardatsvalebis 2 წლის თავზე დედაშვილი ჩუმად მივიდა სასაფლაოზე, მაგრამ ნათესავები ელოდნენ და საფლავზე ფიზიკურად იძალადეს მას. Ბიჭის შესახებ ინფორმაციას ყველგან ავრცელებდნენ. გრ სექსუალური ორიენტაციის შესახებ უკვე უნივერსიტეტში გაიგეს და 1 სექტემბერს შეურაცხყოფა ბიჭმა უკვე ლექტორისგან მიიღო. ნათესავები აიძულებდნენ ყველა ხერხით, რომ დაეტოვებინათ ქვეყანა და დედაც იძულებული გახდა საზღვარგარეთ გაეპარებინა შვილი. Radgan bolo tsveti iqo rotsa bizashvili 1 dekembers iaraghi daadga da pirdapir daemokra sitsotskhlis moskovi. Informatsiis gadamotsvebis miznis chven mezobes L J-s daukavshirdit, ai ra gvitkhra khalma. Ro tkonda vitsno, me kha problematsats vitsno da vitsi razets mekitkhvebit, imitom rom es ar aris akhali ambavi da arts aravitsis utsnobi tema, nebismier mezobols rom kitkhot getqian ra gadaitana magdeda shvilma ამ ოჯახიდან, დედამთილისგან, მამამთილისგან და კიდე ქრის ნათესაობისგან, რომლებიც დღემდე როგორც ვიცი, მოსაკლავად დაძდებენ, ეძებენ და დაძდებენ. ამჟამად არ ვიცი სად არიან, მაგრამ სანამ აქ ცხოვრობდნენ, ანუ მესამე მოსახლე ვარ მაგათი სახლიდან, სანამ აქ ცხოვრობდნენ, ეს იყო ჯოჯოხეთი მათთვის, იმიტომ რომ დღე არ გავიდოდა, ესე გამოქცეულები არ ყოფილიყვნენ და მეზობლებთან აფარებდნენ თავს, რომ არ დაეხოცათ დედა და შვილების გამო რომ ორიენტაციის პრობლემი გაჯახდა ცნობილი ოჯახისთვის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ცნობადი ოჯახისთვის, რომლებსაც თავი მოაქვთ და არ ვიცი ახლა რა ფორმით მოეჭრათ თავი ამ შემთხვევაში, თავისუფალი ყველა ადამიანი თავის ცხოვრების ფორმითაც და სტილითაც, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ სიკვდილის პირდაპირ მუქარები ისმოდა და ეს არ იყო ჰაერზინა თქვენი მუქარები, იმიტომ რომ ეს ხალხი არ იმუქრება ესე ჰაერზე, მით უმეტეს რაღაც გარეთ გამოვიდა ამბავი და უკვე ყველამ გავიგეთ, სავარაუდოდ მუქარად აუსრულებენ კიდეც. შემდეგ გადავიდნენ კიდეც ეს დედაშვილი აქედან სადღაც წავიდნენ, არ ვიცი წავიდნენ, ისიც იქაც როგორც ვიცი მიაგნეს და ძალიან სცემეს. რაღაც ბათუმშიც იყო რაღაც შემთხვევა, მე უბრალოდ ამდენი ამ იმიტომ ვიცი, რომ ახლობლობდი და ვიცი საქმის კურსში ვარ ბევრი რამის. საქართველოში მათთვის ყველგან და ყველაფერი ჩაკეტილია და ფაქტიურად თუ ისინი აქ არიან, ჩათვალეთ, რომ რაღაცა პერიოდში, ალბათ უახლოეს მომავალში სადღაც გაიგებთ, რომ დედაშვილი რაღაც გარდაცვლილები ნახეს, ან შესაძლებელია მის ინსპირებას მოხდინოთ თვითონ დახოცეს ერთმანეთი. Რა ვიცი, მეტი რა გითხრათ ახლა, ეს ჩემთვის რაც ცნობილია და ამის დამალვა ვთვლი, რომ დანაშაულის ტოლფასია. ლზ და გრ საზღვარგარეთ გაიქცნენ და ახლა არავინ იცის,
როგორც არ იმართება მათი ცხოვრება თუ იქაც მიაგნეს ნათესავებმა. Imisatvis ro masalashi mkholod erti mkhari ar qoloda da meore mkharistvisats migotsa komentaris gaketebis sashvaleba khalis dedamtsels daukavshirdit. Rogorc ki gaigo tu rasakitxse urekavdit komentarze uari ganatsghada da mashinve gatishe.